ფინანსურმა პოლიციამ მცხეთა-მთიანეთის ყოფილი გუბერნატორი ცეზარ ჩოჩელი და ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე დავით გიორგაძე სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცა. მათ ბრალი ორგანიზებული ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით სახელმწიფო ქონების თაღლითურად დაუფლებასა და უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციაში ედებათ. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით ცეზარ ჩოჩელმა დავით გიორგაძის ყალბი დასკვნის დახმარებით უკანონოდ მაქსიმალურად დაბალფასა შეიძინა კინაბეტონის შპალის ქარხანა, რითაც ის თაღლითურად დაეუფლა სახელმწიფოს კუთვნილ 20 მილიონამდე ლარის ღირებულების ქონებას. 2010 წლის 9 სექტემბერს შეფასებ კინაბეტონის შპალის ქარხნის შესაძენად გამოცხადებულ საჯარო აუქციონში მონაწილეობა მიიღო მხოლოდ ცეზარ ჩოჩელის განგებლობაში არსებულმა შეფასე მიქსორმა, რომელმაც ქარხანა შეიძინა 7 მილიონ 416.364 ლარის შემცირებულ ფასად. დაკითხვის შემდეგ ცეზარ ჩოჩელმა საგამოძიებო სამსახური ადვოკატთან ერთად დატოვა. მცხეთა-მთიანეთის ყოფილმა გუბერნატორმა მის წინააღმდეგ წაყენებული ახალი ბრალი მისი ოჯახის დაქვემდებარებაში არსებული ბიზნესის განადგურების მცდელობად შეაფასა. ეს არის ჩემოკარგებული აბსურდის თეატრი. არანაირი სერიოზულ საქმესთან აქ ჩვენ საქმე არ გვაქვს. ეს არის უბრალოდ თითიდან გამოწოვილი. და რაზეა გათვლილი ფაქტურად ვერ გეტყვით. იმდენად აბსურდულია, ბრალდება, რომ ვერავითარ კრიტიკას ვერ უძლებს. იქიდან გამომდინარე, რომ საქმე ეხება ღია აუქციონის წესით სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული საწარმოს პრივატიზაციის პროცესს. რა პროცესშიც 6 მილიონ 800 000 დოლარი იქნა სახელმწიფო ბიუჯეტში გადახდინი. და ეს სრულიად ამორტიზირებულ, ლამის განადგურებულ საწარმოში. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180-ე და 194-ე მუხლით მიმდინარეობს, რაც 9-დან 12 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.